ძალიან სწრაფად მიდის წინ და ბევრი პრობლემა უკვე აბსოლუტურად მოცული აქვს და კარგად მართავს კიდევაც და განსაკუთრებით იმ სფეროში, რომელსაც ახლა შევეხები, მიუხედავად ამ ყველაფრისა, მაინც არსებობს შემთხვევები, რომლებიც რაღაცნაირად გაურკვეველი სტატუსის მქონეა, უბრალოდ მაინც აი ამ ფეხთასვლას ვერ მისდევს. მაგალითად, მინდა მოგიყვანოთ ამოუხსნელი უშვილობის დიაგნოზი, რომელიც არის ესეთ გაურკვეველი წარმოშობის და ეტიოლოგიის უშვილობის დიაგნოზი, ხო? მიუხედავად აი ამ თანამედროვეობისა, მაინც ეს საკითხი დგას ცოტა კითხვის ნიშნის ქვეშ. ნამდვილად ასეა, სტატისტიკის მიხედვით, წყვილების 10%-ში უშვილობის დადგენის მიზეზით შეუძლებელია. ხო და ესე იგი ეს დიაგნოზი იწმევა მას შემდეგ, რაც არსებული და ხელმისაწვდომი ტესტები, შემოწმებები და დიაგნოსტიკის საშუალებები გამოყენებული იქნება და მაინც ვერ მივლენ რეალურ მიზეზთან, თუ რატომ შეიძლება წყვილს ჰქონდეს უშვილობა. ასე დროს როგორც წესი, ოვულაცია რეგულარულია, არ დგინდება საშვილოსნოს სხვადასხვა ანომალიები, ფალოპის მილები არ არის დაბლოკილი, საკვერცხეების რეზერვი არის კარგი. ანუ არსებობს ამ შემთხვევაში კვერცხუჯრედების მარაგი, ორგანიზმი გამოიმუშავებს სათანადო რაოდენობით ჰორმონებს და მამაკაცის სპერმის ანალიზი ნორმის ფარგლებს შეესაბამება. ამ დროს არის როგორც რაოდენობა საკმარისი, ასევე მობილურობა და ფორმა. ხო, აი ერთი შეხედვით ყველაფერი ნორმაშია, ყველაფერი მოწესრიგებულია, მაგრამ მაინც არის ეს უშვილობა და რა მაინტერესებს, იცი, აი ამ 10%-ში, აი ამ დაუდგენელი უშვილობის, ეტიოლოგიის უშვილობის შემთხვევაში არის თუ არა მაინც შანსი, რომ წყვილს გაუჩნდეს შვილი. რა თქმა უნდა, თიკა არის შანსი, რომ მშობლები გახდნენ. ამერიკის შეერთებული შტატების ჯანმრთელობის ეროვნული ინსტიტუტის სტატისტიკის მიხედვით, იმ წყვილების 92%, ვისაც დაუდგინდა გაურკვეველი ეტიოლოგიის უნაყოფობა, მკურნალობის თანამედროვე ტექნოლოგიების წყალობით გაუჩნდა ჩვილი. ძალიან კარგი მაჩვენებელია ეს, 92 თქვა. 100-დან 92 ხდება მშობელი. ახლა გავარკვევთ, რა შანსები აქვს მათ, რომ გახდნენ მშობლები და რა საშუალებებით. დავპატიჟებ სტუმრებს, ქართულ-გერმანული რეპროდუქციული ცენტრი GGRC-ის კლინიკური დირექტორი პროფესორი ნინო მუსერიძე და ექიმი რეპროდუქტოლოგი, მიან-გინეკოლოგი, მედიცინის დოქტორი ნატა შამუგია. მოგზანდით ექიმებო. გამარჯობა. გამარჯობა ნატა. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ტრადიციულად ქართული წყალი მინდა შემოგთავაზოთ. წყალი მთის მათვისა, ვისი ცხოვრება სავსეა ენერგიით. მიირთვით. მიუხედავად იმისა, რომ თქვენი ყოველი სტუმრობა სრულდება საოცარი იმედით, რომ ყველაფერი გამოვა, მაინც იპოვეთ ერთი მხარე, სადაც დგას პატარა პრობლემა. ხო, ამ დროს ქალი ჯანმრთელია, მამაკაცი ჯანმრთელია, მაგრამ ეს დიაგნოზი მაინც არის. როგორ მიდიხართ ესეთ შემთხვევაში? უმიზეზოდ არსებული დიაგნოზი ეს კიდევ ყველაზე დიდი პრობლემაა ჩვენთვისაც, იმიტომ რომ რეალური მიზეზი როცა არ არსებობს, ეს შეიძლება იყოს განაყოფიერების ყველა ეტაპზე. და სანამ ჩვენ არ გავაკეთებთ დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიის ჩარევას, რეალურად შეიძლება მიზეზი ვერც ვნახოთ. თუმცა ძალიან ბევრი შემთხვევა, როცა ჩნდება ბავშვი ხელოვნური განაყოფიერებით, ანუ დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიით და შემდგომ ისინი თვითონ ბუნებრივად აჩენენ შვილს. ესე იგი, შესაძლებელია ასეთი პრობლემა იყოს ფსიქოლოგიური. თუ კი არის უკვე დიაგნოზი ამ გაურკვეველი ეტიოლოგიის უშვილობის, მაინც მიმდინარეობს შემდგომი კვლევები, აი საჭიროება არის მაინც თუ პირდაპირ გადადიხართ პრობლემის სხვა გზით გადაჭრას. თავარი ეს არის, ექიმმა უნდა იცოდეს, თუ როგორ მართოს ეს პაციენტი. ეს ყველაფერია დამოკიდებული ასაკზე. პაციენტის ასაკზე. ჯედის ამ შემთხვევაში? დიახ, აი ხალის ასაკზეა და ჩვენთვის მთავარი, აი ძალიან დიდი მაჩვენებელია ჩვენთვის პროგნოზის, ეს არის ასაკი, ხალის ასაკი. და როცა არ ვიცით მიზეზი, ჩვენ პაციენტს ვეუბნები ყოველთვის, რა არის თქვენთვის? ვეძებოთ სულ ეს მიზეზი თუ გინდათ უკვე შედეგი. დიახ. აი 80% პაციენტი მეუბნება, რომ მინდა შედეგი. ამასობაში არსებობს საერთაშორისო გაიდლაინები, რეკომენდაციები, აი რომლითაც ჩვენ მართავთ. ანუ 35 წლის ასაკამდე თუ მოვიდა ახალგაზრდა წყვილი ამ პრობლემით და მეუბნება, რომ 1 წლის უშვილობა გვაქვს, კიდე მაქვს 1 წელი, რომ რაღაც მეთოდები კიდე გამოვიყენო, ანუ სტიმულაცია, ინსემინაცია, უფრო ესე იოლ ფორმებში, რომ ეცადო, რომ 35 წლამდე. 2 წლის განმავლობაში
მთლიანობაში უნაყოფო თუ რჩება ეს წყვილი, მაშინ გადავდივართ ინვიტრო განაყოფიერების. 25 წლის მეტი ასაკი თუ აქვს ქალს, მაშინ არ ველოდებით ჩვენ 1 წელი, 2 წელი, ნახევარი წლის მერე მაინც თავაზობთ ინვიტრო განაყოფიერებას, იმიტომ რომ მერე გვეწყება სხვა პრობლემები. მერე მნიშვნელოვანი პრობლემა ეს არის ასაკის, ეს არის ქრომოსომული ანეუპლოიდები, ანომალიები, რაც შეიძლება იყოს მერე ნაყოფისთვის. შემდეგი ეტაპი რა არის? თავშოთ ლაბორატორიული კვლევები არის ჩართული ამ პროცესში? თუ ეს უკვე გავლილი ეტაპია, თუ მაინც რაღაც საჭიროება დგას, აი რაღაც ანალიზების თქვა, ძირითად შემთხვევაში ალბათ 80% ქართველი პაციენტისა, რომელიც მოგმართავს და ეუბნები, რომ გაურკვეველი ეტიოლოგიის უშუალობა აქვს და ყველა მეთოდი გამოყენებული აქვს, რაც კი არსებობს დიაგნოსტირებისა. ოღონდ ნახეთ, ხშირ შემთხვევაში დიაგნოსტიკა უშუალობას ძალიან მარტივად შეიძლება დიაგნოზი დასვა, იქიდან გამომდინარე, რომ სულ 4 მიზეზი აქვს უშუალობისა, მაგრამ მიუხედავად ამისა, უამრავი კვლევა აქვს გაკეთებული, არც ერთი არ ეკუთვნის შეიძლება უშუალობას. ზოგი მკურნალობს ინფექციებს, ზოგი მკურნალობს საშუალო ნოსყევს, ზოგი მკურნალობს თრომბოფილიას, არცერთი არ არის კავშირში უშუალობასთან მიმართებაში და 20 წელი შეიძლება ქალბატონი დადის და მილი არ აქვს გამოუკვლევია, იმიტომ რომ მექანიკური უშუალობა მილების პრობლემით. ხო. ლოგიკური პრობლემა. ჩვენ რასაც ვაკეთებთ კვლევას, გინდება რომ ან მექანიკური ტიპის უშუალობა აქვს, ან რაღაც პრობლემა აქვს სხვა, მაგრამ თუ არის რომ არც ერთი არ არის პრობლემა, მაინც გეუბნებიან იქნებ დაველოდოთ 35 წლის მერეც. მაინც წყვილი თვლის რომ იქნებ ბუნებრივად ვცადოთ მაინც და შემდგომ ინვიტრო განაყოფიერება, იმიტომ რომ ინვიტრო განაყოფიერებაზე თვლიან რომ ის ბოლოსაც შეიძლება გამოვიდეს. იცით რა, რაც უფრო დიდ უკიდურეს მომენტში მოხვალთ, რაც უფრო უკიდურეს მომენტში გავიკეთებთ ინვიტრო განაყოფიერებას და რაც უფრო მინიმალური რეზერვი გვექნება ქალბატონებს და მამაკაცებსაც ასევე დიდი ასაკი. გაცილებით უფრო ცუდ შედეგამდე შეიძლება მივიდეთ. აქედან გამომდინარე, სწორედ ქალბატონო ნატამ ერთხელ თქვა, რომ რაც უფრო დიდი ასაკის არის ქალი, მას გონია, რომ მით უფრო მეტი პრობლემა არ ექნება და უფრო მარტივად გამოვა ყველაფერი, ნამდვილად ასე არ არის. ამიტომ ჯობია რომ დრო არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნებისმიერ შემთხვევაში. აი როგორ ხდება ზუსტი დიაგნოსტირება, რა მეთოდით? 10 წლის წინ ალბათ ჩვენ დავიწყებდით ალაპაროსკოპიით. და როცა ამ თუ იმ მეთოდს თავაზობთ პაციენტს, ჩვენ უნდა უთხრათ თუ როგორ შედეგს მივიღებთ ლაპაროსკოპიის მერე ან ინვიტროს მერე. ეხლა ინვიტროს შედეგებს იმდენად კარგ შედეგებს ღებულობთ, რომ ლაპაროსკოპია უკვე მეორე ხარისხოვანი გახდა ჩვენთან. იმიტომ რომ ლაპაროსკოპიას ეს არის რაღაც ინვაზიური მაინც მეთოდი, ეს არის ოპერაცია, ეს არის ნარკოზი. ხო და მთლიანობაში, როცა აი თუნდაც 35 წლის ასაკამდე რომ საუბრობთ ამ თემაზე, მაშინ აი ამ ასაკში სადღაც დიდი შანსი აქვს პაციენტს ორსულობა რომ დადგეს. აი იქაც უკვე ლაპაროსკოპია როგორც ესეთი პირველხარისხოვანი მეთოდი არ არის, იმიტომ რომ პაციენტს თუ გაუკეთდა მილების დიაგნოსტიკა, ეხოთი თუ უფრო ესეთი მეთოდებით და თუ მივიღეთ პასუხი, რომ არ არის პათოლოგია მილების, მაშინ არანაირი ჩვენება და აზრი არ აქვს ლაპაროსკოპიის გაკეთებას. და ამიტომ ბევრჯერ ამაში ცდებიან ეკითი უსარგებლო შეიძლება ითქვას კვლევა, რომელიც არ საჭიროებს იმ შემთხვევაში. იმიტომ რომ პაციენტს უნდა შევთავაზოთ ის მეთოდი, რომელიც მას შანსს გვაძლევს, მაგრამ მაინც პაციენტზე არჩევანი. რომელ ეტაპზე ხდება პრობლემა, არ ვიცით, სანამ არ ვნახავთ. ნახეთ, შეიძლება იყოს, რომ ხდებოდეს კვერცხუჯრედი და სპერმატოზოიდი ერთმანეთს და განაყოფიერება უბრალოდ არ ხდება. ჩასახვის პრობლემა. კი ბატონო, შეიძლება ხდება მათი განაყოფიერება, მაგრამ ეს მეხუთე დღემდე არ მიდის. ნახეთ, შესაძლებელია იყოს წყვილი, რომელსაც აბსოლუტურად ამბობენ ხოლმე შეუთავსებლობას უწოდებენ. თუმცა არ ვთვლი, რომ ეს არის შეუთავსებლობა, უბრალოდ ნახეთ, არის წყვილი, რომელსაც მაგალითად 7 ან 8 თვითნებითი აბორტი აქვს.
რატომ ხდება ეს თვითნებითი აბორტი? ხომ არ ვიცით ჩვენ. ყოველთვის ყველაფერს თრომბოფილიას ნუ დავაბრალებთ. აქ შეიძლება ძირითად შემთხვევაში, როცა 6 ან 5 კვირაზე ხდება ორსულობის შეწყვეტა, შესაძლებელია იყოს გენეტიკური აბერაციები, რომელიც ასევე შეიძლება მათი შეთავსებადობის თვალსაზრისით იყოს. როცა ქალს ერთი ცალი კვერცხუჯრედი ომციფდება და ერთი ფოლიკული და მათი შეთავსებით ასეთი ბავშვი გამოდის, ჩვენ გაცილებით მეტი შანსი გვაქვს, როცა მივიღებთ ბევრ კვერცხუჯრედს, მეტი ალბათობა არის გენეტიკურად ჯანმრთელი ნაყოფის მიღების. შესაბამისად, გაცილებით უფრო ნახეთ, წყვილს თუ 30 წლამდე აქვს 20% შვილოსნობისა, ჩვენ 40% გვაქვს, ანუ ორჯერ მეტი. ხო? და წარმოვიდგინეთ, რომ თუ გენეტიკურ კვლევებზე ვისაუბრებთ და გენეტიკას დავამატებთ და ასევე კიდევ ბევრ ტესტებს, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, იქ იწევს უკვე 55 და 30%-მდე, ხო? აქედან გამომდინარე, როცა დაღლილია პაციენტი და ელოდება 5 წელი, 6 წელი, ძალიან რთულია. ეს კიდევ რთულია საქართველოს ყოფიერებაში, ნამდვილად და მაქსიმალურად, როცა მოდის წყვილი, ნამდვილად ყოველთვის ვეკითხებით, რა გვინდა, რა არის პრიორიტეტი, კიდევ დავალოდოთ და ბუნებრივად მივიღოთ ორსულობა, თუ დაუშვათ შევცვალოთ ეს ყველაფერი და იცით, ხანდახან ვამბობ ხოლმე, როგორც თქვენ მონტაჟის თემაა. შეიძლება 20 წელი ელოდა და 2 თვეში მიიღო ორსულობა ჩვენთან, ხო? ეს ხომ ძალიან მნიშვნელოვანია და ზოგიერთ წყვილი დაღლილია. ნამდვილად გვიჩქამს, რომ შეიძლება არ გჭირდებათ ინვიტრო განაყოფიერება, მაგრამ უთქვამთ, რომ მე დავიღალე და მინდა გავაჩინა შვილი. ანუ ეს პრიორიტეტი არის პაციენტის. და ჩვენ ყოველთვის ვეუბნებით, რა არის მასთან, რა შეიძლება გაკეთდეს ბუნებრივი ორსულობა დადგეს, თუ დაუშვათ ინვიტრო განაყოფიერება. არჩევანი პაციენტის არის გადასაწყვეტი. იცით რა მაინტერესებს, დავუშვათ ეს ორივე მშობელი, პოტენციური მშობელი, რომელიც ჯანმრთელია, ხო და მიიღეს გადაწყვეტილება, დაამოკლონ გზა და გადაჭრა მალევე პრობლემები და დავუშვათ ინვიტრო განაყოფიერებას მიმართეს. ანუ ეს პირველივე მცდელობაზე ხდება ეს მონტაჟი, ეგრეთ წოდებული და უცებ დგება ორსულობა თუ აი აქაც არის ცოტა გზაგასავლელი. თუ გენეტიკურად ჯანმრთელი ემბრიონი გადავიტანეთ ერთხელ მაინც და არ გამოგვივიდა, ვეძებთ უკვე ქალის საშვილოსნოში, რატომ არ მოხდა მიმაგრება, ხო? რატომ არ მივიღე ეს ემბრიონი? შესაბამისად, უკვე ვიწყებთ სხვა დანარჩენ კვლევებს, შეიძლება ერატესტი დაგჭირდეს, ანუ ზუსტად ვიცოდეთ, როდის გადავიტანოთ ქალთან ეს ემბრიონი, შეიძლება ჰისტეროსკოპია დაგჭირდეს, ასევე სკრეჩინგი, ანუ დავსერავთ ენდომეტრიუმს, ასევე იმუნოლოგიასთან მიმართებაში მივდივართ, რომ ხომ არ ვიშორებ ამას როგორც უცხოს და ასე შემდეგ. შესაბამისად, აი კუმულაციურ პროცესს რო ეძახიან, შეიძლება ძალიან ბევრი გადატანაც გაგვიკეთებია, ჩვენთანაც მაგალითად მე-7 გადატანაზე მოხდა ახლა დღევანდელ დღეს ორსულობა, მაგრამ ანუ აი რა გითხრათ, პაციენტმაც უნდა პირველი ნდობა, კი, იმიტომ რომ მან უნდა იცოდეს და ესმოდეს, რომ შენც არ იცი რატომ. იქიდან გამომდინარე, რომ მაქსიმალურად უნდა ეცადო, რომ პაციენტს ყველა ეტაპი აუხსნა, რა ხდება. როცა პაციენტსა და ექიმს შორის არის ურთიერთობა, აბსოლუტურად სწორი კომუნიკაცია და პაციენტმა იცის, რას ფიქრობს ექიმი მის თაობაზე, მას ყოველთვის ესმის შენი, იმიტომ რომ მან იცის, რომ შენ კიდევ უფრო მეტად ფიქრობ იმაზე, თუ რა შეიძლება იყოს პრობლემა, იმიტომ რომ ეს არ არის მათემატიკა, ეს არ არის არითმეტიკა, არ არის 2x2 4, ყოველთვის შეიძლება იყოს 5 ან 6 და შესაბამისად ეს პრობლემა ჩვენთვისაც არის დილემა, იმიტომ რომ თუნდაც იმ პროცენტში რა პროცენტიც არსებობს და არ არის 100%, ხო, ყველაფერი. ეს არის ბიოლოგია და შესაბამისად შეიძლება ყველაფერმა ხელი შეგვიწყოს და რაღაც არ გამოვიდეს, მაგრამ შეიძლება არაფერი არ გვიწყობდეს ხელს და ასეთიც მინახავს, მაინც გამოსულა და ორსულობა მიგვიღია. იმას დავამატებ, მიუხედავად იმისა, პაციენტს ძალიან თუნდა. დღევანდელი მეთოდებით ინვიტრო განაყოფიერების პაციენტი უშუალოდ არ გადის კლინიკიდან, იმიტომ რომ შეიძლება 45 წლის ასაკში თავისი კვერცხუჯრედებით აი ვერ მიაღწიოს ამ დედობას, მაგრამ ძალიან თუნდა მიმართავს მალე დონაციას და შეიძლება მეორეჯერ, მესამეჯერ უკვე გვიბრუნდება და აჩენს მეორე მესამე შვილს. იმიტომ რა მიმართულებით წავიდეთ, ეს არის დამოკიდებული პაციენტზე.
მადლობა ძალიან დიდი ინფორმაცია მოწოდებულია ყველას ვისაც აინტერესებდა ეს მიმართულება სამედიცინო სფეროსი და აი ეს 10% რომელიც არის გაურკვეველი ეტიოლოგიის უშვილობის დიაგნოზი სწორედ ამაზეც ვისაუბრეთ ჩვენს გადაცემაში და მართლაც ყოველთვის ჯობია პაციენტმა ყველაფერი იცოდეს თავისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ მით უფრო როდესაც ესეთი საკითხის წინაშე დგას რომ უნდა გახდეს მშობელი სადაც დრო გადამწყვეტად მნიშვნელოვანია და თუ კი ეს დრო ძალიან სწრაფად გარბის და კიდევ უფრო კარგავს შანსებს იმისა რომ გახდეს მშობელი მაშინ ალტერნატიულ ვერსიებსაც სთავაზობენ რომლის შემდეგაც ის რეალურად ხდება მშობელი, როგორც თქვენ ჩვენი კლინიკიდან არ გადის არავინ, ვინც არ გახდება მშობელი. ამიტომ წარმატება მინდა გისურვოს თქვენს და ყველა მშობელს, ვისაც უნდა რომ თავის სახლში პატარა ბაია ღუღუნებდეს. მადლობა დიდი. მადლობა. ანტიპერსპირანტის შერჩევის